სამთავრობოს ცვლილებებს საზოგადოების მხრიდან აზრთა სხვადასხვაობა მოყვა. ქრონიკა დაინტერესდა როგორ აფასებენ რიგითი რუსთაველები გიორგი კვირიკაშვილის გადადგომას, ყოფილი პრემიერის საქმიანობას და როგორ პრემიერ-მინისტრის სურვებზენ სამომავლოდ. როგორც გამოკითხვიდან გაირკვა, საზოგადოების პოზიცია არაერთგვა რომანია, თუმცა უმრავლესობა თვლის, რომ პრემიერი აუცილებლად უნდა გადამდგარიყო. Დიდი ხნის წინ უნდა გადამდგარი. Да, როგორ პრემიერ-მინისტრის სურვებზენ. Ხალხის არჩეულს არა, ივანიშვილის არჩეულს. ჩემი აზრით იყო და ვერაფერ ვერ გააკეთა და ჯობია რომ ხალხმა აირჩიო და ხალხის არჩეული მოვიდა. ძალიან დიდ პატივს ვცემდი. ძალიან ჭკვიანი და კარგი ადამიანია. რა ვიცი, ვინც უფრო ხალხისთვის უკეთესი იქნება და ხალხისთვის იზრუნებს. მე მგონი უფრო ადრე უნდა გადამდგარიყო მანამ, სანამ დააგვიანდა კიდე გადადგომა. და სამომავლოდ როგორ პრემიერ-მინისტრის ვარდით ხალხის სამომავლოდ უფრო უკეთესი იქნებოდა, რომ მეტად ხალხისთვის ეზრუნა. ესენი მოვიდნენ, იმიტომ რომ ის თავრობა არ მოგწონდა, ხო? მოვიდნენ და სულ იმათ ლანძღვაში იყვნენ. ისინი რო არ მოგწონდა, იმიტომ გაუშვით. ამიტომ ამათ საქმე უნდა ეკეთებინათ. იმათი ლანძღვის მეტი თვითონ უფრო ბევრი დააშავეს და თან იმათ ლანძღავდნენ. ალბათ უნდა გადამდგარიყო და იმიტომ გადადგა. ხალხი რასაც ითხოვს მართალია. ადამიანის აქციელია ნამდვილად. საჭირო იყო გადადგომა. ახან გადაწყვეტა ესე უნდა გადამდგარიყო და აქედან გამომდინარე პრემიერი ეს ის ადამიანია, რომელიც ძალიან ბევრ ამას აიღებს თავისთავზე და თქვენს კეთილდღეობაზე იზრუნებს, თქვენს მომავალ თაობაზე და ეს მარაზმი აღარ იქნება და დამთავრდება.